მოგესალმებით. მგელი ერთ-ერთი ყველაზე საშიში და აგრესიული ცხოველია ჩვენს პლანეტაზე. როგორც კი მონადირები მას ხედავენ, ცდილობენ სწრაფადვე მოაგვარონ მასთან საქმე. თუ შესაძლებელია გაერიდონ ან პირდაპირ ესროლონ. რადგან თუ კი მონადირე მგლის ხროვაში ჩავარდება, იქიდან თავს ვეღარ დააღწევს ცოცხალი. თუმცა არსებობენ მგლები, თეთრი პატარა ნიშნით და მათ მონადირეები არ ეხებიან. რატომ? აქვს ამას რაიმე ახსნა. დიახ. აქვს და ამ ვიდეოში სწორედ ამ საკითხს განვიხილოთ. დასაწყისში შეგახსენებთ, რომ გადადეთ აღწერაში მითითებულ ბმულზე და გამოიწერეთ ჩვენი ახალი არხი, სადაც საინტერესო და შოკის მომგვრელი ისტორიები იდება. დავიწყოთ. დასაწყისი. იმისთვის, რომ გავიგოთ თუ რატომ არ ეხებიან მონადირეები მგლებს თეთრი ნიშნით, უნდა გავიხსენოთ ერთი ისტორია, რომელიც ამ ყოველივეს უკეთ გაგებაში დაგვეხმარება. ეს ისტორია უფრო ლეგენდას გავს. ერთხელ ერთ ოჯახში, სადაც სამი ადამიანი და ერთი ძაღლი ცხოვრობდა, ხანძარი გაჩნდა. ხანძარმა მამაკაცის და ბავშვის სიცოცხლე იმსხვერპლა. ასეთი დიდი ტრაგედიის შემდეგ ქალს ცხოვრების თავიდან დაწყება სურდა. ამიტომაც გადაწყვიტა განმარტოვებულიყო და ტყეში ეცხოვრა თავის ძაღლთან ერთად. ყოველდღიურად ის საკუთარ თავს ებრძოდა. ცდილობდა მომხდარის დავიწყებას, თუმცა ეს არც ისე ადვილი იყო. თავიდან ყოველი დღე ერთმანეთს გავდა, თენდებოდა და ღამდებოდა. არავითარი ცვლილება არ იყო გოგოს ცხოვრებაში. ერთხელაც მან შეამჩნია, რომ მისი ძაღლი დიდი ხნით უჩინარდებოდა ტყეში. ყოველთვის გვიან ღამით მოდიოდა ხოლმე სახლში ან საერთოდ დღეების განმავლობაში არ ჩნდებოდა. გოგონა ნერვიულობდა თავის ძაღლზე. ის ერთადერთი იყო მისი ოჯახიდან, რაც დარჩა. ეს მისი თბილი ოჯახის ნათელი, წერტილი და ერთადერთი გადარჩენილი წევრი იყო. ერთხელაც, როდესაც გოგო საცხოვრებელთან ახლოს თავის საქმეებს აკეთებდა, დაინახა, რომ მისი ძაღლი მოდიოდა, თუმცა ის მარტო არ ყოფილა. მის ძაღლთან ერთად მდედრი მგელი იყო. ისინი ერთად იყვნენ მთელი ამ დროის მანძილზე. მგელი არ იყო აგრესიული და გოგოსთან ახლოს მივიდა. გოგო მიხვდა, თუ რატომ ქრებოდა ამდენი ხნით მისი ძაღლი და მიხვდა, რომ უნდა ეზრუნა ახალგაზრდა წყვილზე. მან სახლიც კი აუშენა თავის ძაღლს და მის მეორე ნახევარს. ხანდახან მგელი ავლენდა ხოლმე ველურთვისებებს, როდესაც გოგო მოულოდნელად მიდიოდა მასთან. აგრესიას ავლენდა და იღრინებოდა. ასე გრძელდებოდა თვეების მანძილზე იქამდე, სანამ ერთი საინტერესო ფაქტი არ მოხდა. აღსანიშნავია, რომ ეს ძაღლი საკმაოდ უჩვეულო გარეგნობით გამოირჩეოდა. ის შავი იყო და გვერდით თეთრი ლაქა ჰქონდა. ერთ დღესაც, როდესაც გოგოს ეძინა, გვიან ღამით მასთან მისი ძაღლი მივიდა და კარებს აწვალებდა. თითქოს გოგოს გაღვიძებას ცდილობდა. როდესაც გოგონა ადგა და გარეთ გავიდა, დაინახა, რომ გელი იწვა და ძლივს ხასუნთქავდა. გოგონა მიხვდა, რომ გელი ლეგვებს აჩენდა. ასე გაჩნდა რამდენიმე ულამაზესი ლეკვი, რომლებიც მამას გავდნენ. შავები იყვნენ და თითოეულ მათგანს გვერდით თეთრი ლაქა ჰქონდა. გოგონა ბედნიერი იყო, რადგან მის ცხოვრებაში ახლა უკვე რაღაც ახალი მოხდა. უკვე მოუწევდა რამდენიმე ცხოველზე ერთდროულად ეზრუნა. ეს კი მის ცხოვრებაში კიდევ ერთი ახალი გამოწვევა იქნებოდა. თუმცა გარემოება სახიფათო იყო. ის ხომ ტყეში ცხოვრობდა. ბედნიერი დღეებიც დიდხანს არ გაგრძელდა. გოგოს საყვარელი ძაღლი რამდენიმე თვეში მოკვდა. ის დათვს შეებრძოლა, რადგან დათვი მის ლეგვებთან მისვლას ცდილობდა. გოგონამ თავის საყვარელი ძაღლი ეზოში დიდ ხესთან დამარხა. თუმცა უბედურება ამით არ დასრულებულა. ერთ დღესაც იმ ქალაქის შერიფი ტყეში ნადირობდა, რა დროსაც მას მგელი დახვდა წინ. უკვე სროლას აპირებდა, როცა იცნო მგელი და მიხვდა, რომ ეს იმ გოგონას ეკუთვნოდა. გელი აგრესიული არ ყოფილა, თვალებში უყურებდა მამაკაცს და უკან მიდიოდა. თითქოს ეუბნებოდა, რომ გაჰყოლოდა და დახმარებას თხოვდა. მამაკაცი მიხვდა, რომ გოგონას უჭირდა და მგელი მის დახმარებას ცდილობდა. ის მართალიც აღმოჩნდა, როდესაც სახლში შევიდა, დაინახა, რომ გოგონა მკვდარი იყო. რა დაემართა მგელს და მის შვილებს? ისინი ტყეში წავიდნენ საცხოვრებლად. დედა და შვილები თეთრი ლაქებით. სამი წლის შემდეგ დედა მგელიც მოკვდა, რადგან უკვე მოხუცი იყო. საოცარია, მაგრამ ის იკიპოვე, სადაც მისი საყვარელი ძაღლი იყო დასაფლავებული. რაც შეეხება უჩვეულო შეფერილობის მგლებს, ისინი მთელ დღეს მოედნენ. გამრავლდნენ და შვილებსაც ასეთივე ლაქები ჰქონდათ. ადგილობრივებმა იცოდნენ ეს ისტორია და ასეთ მგლებს არ ეხებოდნენ. ისინი არ გამოირჩეოდნენ აგრესიით, რადგან მათი მამა შინაური ცხოველი იყო. გოგონასა და მისი ოჯახის პატივისცემის ნიშნად ქალაქის მონადირებმა მოილაპარაკეს, რომ არასდროს მოკლავდნენ მგლებს, რომლებსაც თეთრი ლაქები ჰქონდათ. აი ასე, მივიღეთ პასუხი ზემოთ დასმულ კითხვაზეც. რატომ არ ეხებიან მონადირეები თეთრ ლაქიან მგელს? გლისა და ადამიანის ურთიერთობა ყოველთვის საინტერესო და უჩვეულო. კიდევ რისი თქმა შეგვიძლია ამ საშიშ არსებებზე?
ძალიან ბევრი რამის. ასე რომ უყურე ვიდეოს ბოლომდე და გაიგე კიდე უფრო საინტერესო ფაქტები მათზე. ურთიერთობა. ჩვენ ვიცით უამრავი ისტორია ერთგულებისა, სხვადასხვა ცხოველის ან ფრინველის შესახებ, თუმცა რატომღაც არავინ საუბრობს მგლებზე. არადა ისინი საოცრად ერთგულები არიან მეწყვილეების მიმართ. ამ საკითხზე ზემოთაც შევეხეთ და დავინახეთ თუ როგორი ერთგული დარჩა მგელი თავისი მეწყვილისა. როდესაც მგელი აერჩევს მეწყვილეს, ის მასთან მთელ სიცოცხლეს ატარებს. მგლები მონოგამები არიან და შესაბამისად მხოლოდ ერთ მგელს უძღვნიან მთელ თავის სიცოცხლეს. მგლის ხროვა საშუალოდ 6-დან 8 წევრისგან შედგება. იშვიათ შემთხვევაში ხროვა აერთიანებს 20-მდე მგელსაც. ხროვა სათავეში უდგას წყვილი, ერთი მდედრი მგელი, ხოლო მეორე მამრი, რომლებიც ხშირად ხროვის ერთადერთი წყვილი არიან, ხოლო დანარჩენი წევრები მათი ნაშიერები გამოდიან, რომლებიც ჯერ კიდევ საკმარისად მოზრდილები არ არიან, რომ საკუთარი ხროვები შექმნან. მგელი სოციალური ცხოველი და მისი ოჯახი კი რანგების დიდი დამცველია. მართველ წყვილში დომინანტური ადგილი მამრ მგელს უჭირავს. თუ რომელიმე მეწყვილე დაიკარგება ან დაიღუპება, მეორე შეითავსებს მის ფუნქციებს. მართველი ადგილისთვის ბრძოლა ყოველთვის აქტუალურია მგლებს შორის, თუმცა ზოგჯერ იგი მხოლოდ და მხოლოდ სიმბოლურ სახეს ატარებს, რადგან ხროვაში თითოეულმა მგელმა იცის თავისი ადგილი. ხროვის ყველაზე ახალგაზრდა წევრები, რომლებსაც ყველაზე დაბალი რანგი აქვთ, ხშირად ტოვებენ საკუთარ ოჯახებს და ახალი ხროვის შესაქმნელად მეგობრებს ეძებენ. ასეთი ეული მგლები, როგორც წესი, ძალიან ახალგაზრდები არიან და ბევრი ხეტიალი უწევთ. მოხეტიალე მგელი ცდილობს გვერდი აუაროს სხვადასხვა ხროვის ტერიტორიას. წინააღმდეგ შემთხვევაში მას შეიძლება ჩხუბი მოუვიდეს ამ ხროვის წევრებთან, რაც ფატალური შეიძლება აღმოჩნდეს მისთვის და მას უბრალოდ გაგლეჯენ შუაზე. მიუხედავად იმისა, რომ მგლის ხროვის წევრები ხშირად ჩხუბობენ ერთმანეთში, დაუპატიჟებელი სტუმრის დანახვისას ისინი ერთიანდებიან, მტერს კლავენ. ამიტომაა, რომ ეულად მოხეტიალე მგლებს მეტი ყურადღება მართებთ, რათა გზად მგლების ხროვას არ გადაეყარონ. შემოდგომასა და ზამთრის პერიოდში მგლების ხროვა მოხეტიალე ცხოვრებას ეწევა, თუმცა მაინც ინარჩუნებს საკუთარ ტერიტორიას. ტყეში მობინადრე მგლები შედარებით პატარა ტერიტორიებს ითვისებენ. მგლისთვის განსაკუთრებული დამახასიათებელი ნიშანია ტერიტორიის სუნით დანიშნა. ნებისმიერი მგელი ყნოსვით გრძნობს ამა თუ იმ ხროვის მიერ დანიშნულ ტერიტორიას და თავს არიდებს მას შემდგომი საფრთხის თავიდან აცილების მიზნით. ერთმანეთის ადგილმდებარეობის გარკვევის მეორე ძირითადი ხერხია ყმული. მგლების ხროვებს შორის დაპირისპირება მუდმივად ხდება, ამიტომაც არასასურველი შეხვედრის თავიდან ასაცილებლად მგლები ხშირად ყმულიან, რითაც დაპირისპირებულ ხროვას აცნობენ თავიანთ ადგილსამყოფელს. ყმულს იწყებს ერთი მგელი, ხოლო ხროვის დანარჩენი წევრები ყვებიან მას მომღერალთა გუნდის პრინციპით. ეს პროცესი იმდენად სასიამოვნო ჩანს მგლებისთვის, რომ თითქოს ეს მათთვის ერთგვარი გამაჯანსაღებელი ვარჯიშია. გელი ადვილად ადაპტირებადი ცხოველია, მას შეუძლია იკვებოს ყველა ფრითრის დაჭერასაც მოახერხებს. მაგალითად, ზაფხულში ხშირ შემთხვევაში მგლის საკვებს წარმოადგენს ჩვეულებრივი ჩიტი, ბაყაყი, ხოჭო და ზოგჯერ ხილი და სხვადასხვა მცენარე. ხშირად მგელი იკვებება ლეშითაც. ნადირობისას მგელი ამჯობინებს დიდი ზომის მსხვერპლს, რათა სრულად აინაზღაუროს დახარჯული ენერგია. ეული მგლისთვის ჩვეულებრივ მსხვერპლს წარმოადგენს მცირე ზომის ირენი. მგლის ხროვა კი ცდილობს, რაც შეიძლება დიდი ზომის მსხვერპლი მოინადიროს. თუ სანადიროთ მთელი ხროვა გადის, მათ შეუძლიათ დაამარცხონ ნახევარტონიანი ცხენი რემიც კი, რომელიც თავისი წონით 10-ჯერ მაინც აღემატება მგელს. ასეთი დიდი ნადავლის დაჭერისა და შთანთქმისთვის საჭიროა სიმძლავრე, ენერგია, გაბედულება და გუნდური თანადგომა. ხროვებად ნადირობისას მგლების ნადავლი მეტად მრავალფეროვანი და მრავალრიცხოვანია, ვიდრე ეულად ნადირობის დროს. ჩვეულებრივ მგელი მიირთმევს 10 კილოგრამამდე ხორცს ერთ ჭამაზე. ხშირად მგელი საკუთარი ნადავლის ტყავსაც და ბეწვსაც კი ჭამს. ზოგჯერ მგელი რამდენიმე დღე მშიერი დადის, რადგან ნადირობის პროცესი საკმაოდ მძიმე და ხშირად უშედეგოა. რთულ გარემო პირობებში გადასარჩენად მგელს დიდი ძალის ხმევა ესაჭიროება. სწორედ ესაა ერთ-ერთი ფაქტორი იმისა, რომ ის გამუდმებით აგრესიულია. აი ესეთი საინტერესო ცხოველია მგელი. გმადლობთ, რომ ბოლომდე უყურეთ ვიდეოს. გაუზიარეთ ვიდეო თქვენს მეგობრებს სოციალურ ქსელებში და მე შემდეგ ვიდეომდე გემშვიდობებით. დროებით.